მეოთხე საუკუნის გამოჩენილი ქართველი მოღვაწე ბაკური ბერიელი საქართველოს ტოვებს 370-იანი წლების დასაწყისში და აღმოსავლეთ რომის იმპერიაში კონსტანტინოპოლში მიემგზავრება. აქ ის კუტარიების შენაერთის ხელმძღვანელის როლში გამოჩნდება პირველად 376 წლის ადრიანოპოლის ბრძოლაში, სადაც ვალენტი იმპერატორი დაიღუპა. ახალი იმპერატორი თეოდოსი პირველი დიდი ბაკურს განსაკუთრებულ დობას უცხადებს, იახლოვებს მას და აგზავნის წმინდა მიწაზე პალესტინის დუქსის თანამდებობაზე. აქ ბაკური იცავს პალესტინის მიწებს არაბი მომთაბარეების შემოსევებისგან, ხდება გამოჩენილ ადამიანებს, რომლებიც იმჟამად იმყოფებოდნენ წმინდა მიწაზე, ისეთი როგორც იყო მელანია უფროსი, რომაელი არისტოკრატი ხალი, რომელმაც დააარსა ზეთისხილის მთაზე მონასტრები. ხდება კესარიის ეპისკოპოს გელასის და აწერინებს მას ქართლის მოქცევის ისტორიას. იგივე სჭადის რუფინუს აკვილელთან შეხვედრისას. რუფინუსი ამ დროს ზეთისხილის მთის მონასტერში იმყოფებოდა და მანაც ბაკურისგან ჩაიწერა წმინდა ნინოს მიერ ქართლის მოქცევის ისტორია. ბაკური ინტელექტუალურ წრეებთან ურთიერთობებს აღმავებს და ხდება არა მარტო ქრისტიან მოღვაწეებს, არამედ ისეთ გამოჩენილ წარმართ სოფისტს, როგორც ლიბანიოსი გახდათ და ანტიოქიაში პირადადაც ეწვია მას შემორჩენილი ამ წერილები, სადაც მათი მიმოწერის ასე თქვათ ისტორია ასახული. ლიბანიოსი დიდ შეფასებას აძლევს ბაკურის ინტელექტუალურ შესაძლებლობებს. ბაკური აღშენებელი კაცია, სავარაუდოდ საგულებელია, რომ სწორედ მან ჩაუყარა საფუძველი ბირერკუთში წმინდა ტიროლის თეოდორე ტიროლის სახელობის მონასტერს და ასევე ჯვრის მონასტერს, სადაც პირველი მონაზნები, ბერმონაზნები უნდა ყოფილიყვნენ ბაკურის რაზმიდან ვეტერანი მეომრები. ბაკური ჩანს 388 წლის ბრძოლის ასპარეზზე, როდესაც მაქსიმე ტირანი იქნა დამარცხებული თეოდოსი დიდის მიერ. ამის შემდეგ ის აღზევებული იქნა დომესტიკთა კომსის თანამდებობაზე და აი ამ რანგში არის გამოსახული სტამბოლში არსებულ თეოდოსი დიდის ობელისკზე. მისი სახის აღდგენა მოხერხდა და დიდი ალბათობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ გვაქვს უკვე მისი პორტრეტი. ბაკურის შემდგომი ბედი ასევე ცნობილია. ზოსიმეს არასწორი ცნობის მიხედვით ბაკური დაიღუპა ფრიგიდიუსის ბრძოლაში 394 წელს, თუმცა სხვა მემატიანეები მას ამ ბრძოლის გმირად სახავენ და მის სიკვდილის შესახებ არანაირ ცნობას არ გვაწვდიან. და 395 წელს, როდესაც გარდაიცვალა თეოდოსი დიდი, ბაკური უკვე ბრუნდება იბერიაში და ჩვენთვის გაურკვეველ ვითარებაში იკავებს სამეფო ტახტს. აქ აგრძელებს ის აღშენებლობას, აშენებს ბონისში ეკლესიას, აშენებს ღარიბთა და სნეულთა თავშესაფრებს, გადმოაქვს ასე ვთქვათ გვიან რომაული პერიოდის ტრადიციები საქართველოში. თვითონ საკუთარი ხელით აჭმევდა აი სნეულებს და დავდომილებს, გაყიდა ტახტრევანი, რათა თავისი ასკეტური ცხოვრების წესი დაემკვიდრებინა. მას დაახლოებით როგორც ჩვენ ვიცით, ორი ქალიშვილი უნდა ყოლოდა, ერთ-ერთის ბედი უცნობია, მეორე კი პეტრე იბერის დედა ბაკური დუხტი გახლდათ. ბაკური მოესწრო თავისი შვილიშვილის პეტრეს დაბადებას, ის აღიქმებოდა როგორც ტახტის მომავალი მემკვიდრე და სახელი მისი ნაბარნუგიოსი პაპის იმედს ნიშნავს სპარსულად და ძალიან სიმბოლურად ჩანს აი ეს სახელი. ბაკურის შესახებ ბევრი რამ არ ვიცით, მაგრამ მისი ზეწოდება დიდი, რომ მის გვაწლზე მიუთითებს, ეს აშკარაა. საგულებელია, რომ სწორედ მის პერიოდში ითარგმნა ქართულად სახარება და სხვა ქრისტიანული ლიტერატურა და უდიდესი გვაწლი მიუძღვის ქართული კულტურის წინაშე. სამწუხაროდ ამ პიროვნების დაფასება ვერ მოხერხდა დღევანდლამდე, ჯეროვნად, რადგანაც ჩვენს ქართველ ისტორიკოსებს ხშირად მისი იდენტიფიცირება უჭირდათ და არასწორი იდენტიფიცირებას ახდენდნენ. ალბათ დროა და მოვიდა იმის ჯამი, როდესაც უნდა გადაფასდეს ყველაფერი და ბაკურს თავისი ადგილი უნდა მიეჩინოს. იშვიათია პიროვნება, ქართველი პიროვნება, ვინც აი ამ პერიოდში, აი ამ ხელა საღვთო საქმეს აკეთებს. ქართული ანბანის შექმნის სათავეებთან უნდა მდგარიყო ბაკური და მართალია ცნობები ჩვენ არ აქვს შემორჩენილი, მაგრამ დიდი ალბათობით სწორედ ამ ყველა ინტელექტის მქონე ადამიანს შეეძლო აი ეს საშვილიშვილო საქმე გაეკეთებინა.